მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა ვარ და საინფორმაციო პროგრამის გუნდთან ერთად გაგაცნობთ COVID-19-თან დაკავშირებულ დღის სიახლეებს. წყალტუბოს კლასტერი გაიზარდა. დღეს კიდევ ერთი COVID-19-ით ინფიცირებული ადამიანი შეიყვანეს ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში. შუახნის მამაკაცის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. როგორც სპეციალისტები განმარტავენ, სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება და ეპიდემიოლოგები მამაკაცის კონტაქტებს აქტიურად სწავლობენ. კლინიკა ბომონში კი აფხაზეთიდან გადმოყვანილი 32 წლის ორსული ქალის ანალიზების პასუხსელოდებიან COVID-19-ზე. კლინიკის ხელმძღვანელის მამუკა მიქაძის განცხადებით 30-31 კვირის ორსული ქალი კლინიკაში მძიმე მდგომარეობით შეიყვანეს. ექიმების მცდელობის მიუხედავად საჭირო გახდა საკეისრო კვეთის ჩატარება. ამ დროისათვის მელოგინე რეანიმაციულ ბოქსირებულ პალატაშია მოთავსებული. ბავშვთა რეანიმაციულ განყოფილებაშია ახალშობილიც. ექიმების განმარტებით დედაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. კლინიკა ბომონდის ხელების ცენტრში დღის ბოლოსათვის სულ 5 საეჭვო პაციენტის ლაბორატორიული კვლევის შედეგებს ელოდებიან. მათი ნაწილი სამედიცინო დაწესებულებაში სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა სახლიდან, ნაწილი კი კატასტროფის ბრიგადებმა საავადმყოფოებიდან შეიყვანეს. გუშინ საღამოს აფხაზეთიდან კატასტროფის სამსახურის მიერ გადმოყვანილი იყო 32 წლის 30-31 კვირის ორსული მძიმე ნეფროპათიით, უმართავი ჰიპერტენზიული სინდრომით, მიუხედავად ჩატარებული თერაპიული ღონისძიებების იძულებული გავხდით ჩვენ ჩაგვეტარებია საკეისრო კვეთა, ეპიდემიოლოგიური იყო გაურკვეველი, COVID-ზე შეუმოწმებელი, ავიღეთ შესაბამისი ანალიზები. ჩაუტარდა საკეისრო კვეთა, მიღებული იქნა ნაყოფი კილო 200 წონით, რომელიც ახლა არის ბოქსირებულ ახალშობილთა რეანიმაციის განყოფილებაში, ქალბატონიც იმყოფება ბოქსირებულ რეანიმაციულ განყოფილებაში, ველოდებით უკვე პასუხს COVID ინფექციას. ერთ-ერთი საკარანტინო ზონაში ხო აფხაზეთში რა არის, მოგწონია აქვს რა მოგზაურობის ისტორია, ესე ვთქვათ ინფიცირებულ წითელი. იმის გამო რომ ეპიდემიოლოგიური და COVID ანამნეზი იყო გაურკვეველი, ყველა აპრიორი ითვლება რომ საეჭვო არის COVID ინფექციას და გამომდინარე აქედან მის მიმართ ჩატარებული ღონისძიებები გულისხმობდა ყველანაირად ინფექციურ პროტექციას, ასე ვთქვათ, პერსონალის და გარეთ მყოფ პიროვნებების. განვაგრძობთ გამოშვებას ლარის ცვალებადობა მკვეთრადაა დაკავშირებული პროდუქტების ფასების მატებასთან. ეს კი განსაკუთრებულ პრობლემას ამ ეტაპზე უმუშევრად დარჩენილ მოქალაქეებს უქმნის. მეგატივის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა, რას ფიქრობენ ქუთაისში შექმნილ მდგომარეობაზე და როგორ აისახა გაუფასურებული ლარი და კარანტინი მოსახლეობის ჯიბეებზე. კურსის ცვალებადობა ყველაზე აისახება, ყველა მოქალაქეზე აისახება. ჩვენ არა ჩვენი საკუთარი ის ვალუტა მყარი, რომ ჩვენი ვალუტით ჩვენმა ერმა, ჩვენმა ქვეყანამ იცხოვროს. არც ხონია, არც ეგნება. შემდეგი დანარჩენი რაც არის ეს ვალუტის ცვლილება ყველაზე მოქმედებს, ეს ბაზარზე მოქმედებს, მთელ ჩვენ ეკონომიკაზე მოქმედებს ცუდად. თირკმელი და მაფიის დამსახურება არის და არა ეკონომიკის. მაფიოზები წემენ როგორც უნდათ. აპარსავ, ჩამოპარსავ. ხალხს უნდა ყოდეს პრინციპში და როს გააკეთებს, არჩევას მიბორს ვის უნდა მიცეს, სხვა და ვის არა ის უნდა ისუნდა და სხვის იმედი არასდროს არ უნდა ყოდეს, უნდა ყოდეს შენ თავის იმედი და შენ თავის ტვინი უნდა ყოდეს თავში. მამა ჩემი არ დამხმარებია, მე არაფერს არ მოვუწი, არ ყოდა არაფერი. ჩემი ხელით მაგ შეხრილი სახლის, კარის და 5 ვაგანა ყავს არ. აბა სახელმწიფო რა გვინდა? სახელმწიფო რა ჩვენ არ უნდა ვართ. სახელმწიფო ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ვისაც აქვს და იყენებს პირველად. აბა ჩვენ არ უნდა ვართ, არა სახელმწიფო მოხელეებს. ვინ გაქცევს, ყურადღებას, ვინ რამეს გაზნებს, თუ რა მაგის მოსებული ზღვაში წვეთი მყოფი, ჩვენ? არაფერი არა, შეიძლება რა უყურე. კუტილარი გახვი გახდა, ეგრე და ორნახევარი კარტოფილი და რა არის შენი ლარი ეგ. და ეგრე კიდევ იზახიან, რომ არაფერი არა მომატებულიო, პურისპილი არა მომატებულიო, გახარია იძახეს. 51 ლარზე ზევით, 50 65 ლარი მივეძე, 65 ლარი მივეძე, 5
50 კილოია. Ულებს ლაბარაკო. ყველა ლაბარაკობს, მაგრამ ყველა თავის მეზზე გადავდა. ლეხის გულისა და ხალხის გულისა. არიან არა. ხორბლის მარაგი შეივსო ამერიკამ ხორბლის დიდი მარაგი გადმოუგზავნა საქართველოს მოკლედ. როგორ მოუგზავნა მე რატოა მომატებული მაშინ. ვაჯერება როჯამეთან ეპურის გული ჩვენ 50 ლარზე იქნებაძებთ ადგილზეო. მისი ტრანსპორტი გვიждდება და მე დაგავაძვირებთ. მაშინ ელაპარაკო ნამვაჯრებს. უარყოფითად როგორ არ მოქმედებს სულ მიზღემში ბანკის სესხი მქონდა და ამ წუთში არ შემაქვს იმაზე. გადავადება რომ გააკეთოს. არა, ხო ამ წუთში არა მაქვს. ლარის კურსი როცა აიწევს, რა თქმა უნდა, პროდუქტი ძვირდება. კიტრი 2 დღის წინ 2 ლარში ვყიდიდი, 2 დღის და დღეს 4 ლარი მიწერია. არ არის ამ რა. შეწუხებული ვარ, აღარ შემიძლია მეტი დღეში. გასტაბილურდა ცოტა და ბაზარს დაეთქვა ეგამბავი. ბაზარს კი კარგადაა, დათხოვე. კი, მანეთი 5 ვაეთი ყველაფერი. ანუ გაიზარდა ფასები. გაზდილია, ფასები, აბა რა, ყველაფერი ფასები გაზდილია. ხალხი ნერვიულობს, მე ხალხი დაუყურებს, თორე მე მანდ ბაზარში არ შევდივარ. ხალხი ჯავრობს, რომ მე ხალხიო, ლარი ნახევარი ხი და ახლა 5 ლარი ხი. ისე ხის ყველა. ქუთაისში ისე როგორც საქართველოში და მთელს მსოფლიოში სკოლებიცა და უმაღლესი სასწავლო დაწესებულებებიც ონლაინ სწავლებაზე გადავიდნენ. ჩვენ დავინტერესდით, როგორ უმკლავდებიან მოსწავლეები ახალ გამოწვევებს და რა შეცვალა კორონავირუსმა მათ ცხოვრებაში და ახერხებს თუ არა ყველა მოსწავლე განათლება ონლაინ რეჟიმში მიიღოს. იმეკვირა მასწავლებლებთან ონლაინ ურთიერთობა აქვს. ის როგორც საქართველოში უკვე ყველა მოსწავლე ახალი ვირუსის საფრთხემ აიძულა დისტანციურ სწავლებაზე გადასულიყო. სწავლება ყოველდღე განრიგის მიხედვით აქვს. ათანხმებს გაკვეთილებს და დავალებებს. ასე იღებს ცოდნას, თუმცა ახალ მეთოდთან ახალი პრობლემები ახლავს. მაშინ რომ სკოლაში მიღებული განათლება უფრო ოპტიმალური იქნება, მაგრამ იმიტომ რომ ბავშვთა და მასწავლებელს შორის უნდა იყოს კომუნიკაცია, რომ უფრო მარტივად აღიქواس ბავშვმა ყველაფერი, მაგალითად გაკვეთილები. როდესაც ბავშვი რაიმეს ვერ გებლობს ონლაინ კავშირით უფრო რთული იქნება ამ ყველაფერს აღქმა, რადგან მასწავლებელს არ ექნება პირდაპირ კომუნიკაცია ბავშვთან. აქედან გამომდინარე, ბევრად უფრო უკეთესი იყო ჩვეულებრივი სწავლის რეჟიმი. მე ასე გამაჩნია ყველაფერი. უფრო რთული არის, გართულებული არის ყველაფერი. მაგალითად, ზოგ ბავშვს არ შეუძლია რომ შემოვიდეს ამ Microsoft Teams-ში იგივე და ძალიან რთულად ხდება ყველაფრის გაკეთება. ხანდახან მასწავლებლები ვერ ხერხებენ შემოსვლას Microsoft Teams-ში და ბევრი გაკვეთილი შესაძლოა ამის გამო გაცდეს. და ბევრად უფრო ცუდ განათლებას მივიღებთ ამ კლასში, ამ თუ იმ კლასში. ამ ონლაინ გაკვეთილებს სკოლა ბევრად მიჩვენა, იმიტომ რომ უფრო ყურადღებით და ისე უსმენ და უფრო გამგებია სკოლაში სწავლა. გაკვეთილებს მორჩნენ და ახლა თამაშის დროა. ერთი ეზოს ბავშვები თავს ერთად იყრიან. ერთობიან, თუმცა მაინც ის ხალისი ენატრებად, რაც სკოლაში სიარულსა და მეგობრებთან ახლო ურთიერთობას ახლავს თან. ვინი ფიქრებდა, რომ ენერგიითა და მოუსვენრობით სავსე ბავშვებს სკოლის მერხი და საკლასო ოთახი მოენატრებოდათ. ყველა ჩემი აზრით ყველა ბავშვს სკოლა ურჩევია, იმიტომ რომ ყველას ბავშვები ენატრება და მეც ძალიან კარგი დამრიგებელი მყავს და ის ადამიანები, ვინც ჩემი მასწავლებლები არიან, ძალიან მენატრებიან და მინდა რომ მათთან უფრო დიდი კონტაქტი მქონდეს და უფრო გულში ჩავიკრათ ბავშვებმა ერთმანეთს და მასწავლებლებმა. დისტანციას ვიცავთ, რა თქმა უნდა, მესენჯერში ვილაპარაკები კლასელებს, ძალიან მენატრებიან, მასწავლებლებიც ძალიან ყურადღებიანები არიან სკოლაშიც და ეხა აქაც Teams-ში და რა თქმა უნდა მე სკოლა მირჩევნია, იმიტომ რომ ეხა მენატრებიან კლასელები და რა თქმა უნდა ამ ონლაინ გაკვეთილებს რა თქმა უნდა სკოლა მირჩევნია, მაგრამ ამ პერიოდის გამო ეხა ასე არის საჭირო და სკოლაში სწავლება უკვე რამდენიმე კვირაა, რაც შეწყვეტილია. სკოლის მოსწავლეები, ისევე როგორც სტუდენტები, ონლაინ სწავლებაზე გადავიდნენ და ეს უკვე ჩვენი ცხოვრების ნაწილად იქცა. თუმცა იმედია, ამ ახალი მეთოდების დიდხანს გამოყენება არ დაგჭირდება. ასე თუ ისე, ჯერ უცნობია ცხოვრების ძველ რეჟიმს, როდის დაუბრუნდება მსოფლიო და მათ შორის საქართველოც.
განვაგრძობთ გამოშვებას. მშვიდობის ბურთის ავტორი ქუთაისიდან საქართველოს პრეზიდენტს მიმართავს. ბესიკ ადამიანს განცხადებით პარიზში 30 აპრილს მშვიდობის მონუმენტის გახსნის 20 წლის იუბილეს აღნიშნავენ. კედელზე სიტყვა მშვიდობა 49 ენაზეა დაწერილი, თუმცა სამწუხაროდ ქართულად არა. ბესიკ ადამიანს თხოვნა და გულისტკივილი სწორედ აღნიშნული შეცდომის გამოსწორებას ეხება, რის გამოც პრეზიდენტს მიმართავს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ენის და დამწერლობის წარმოჩენისათვის. მილიონობით ადამიანი ჩადის პარიზში, სტუმრობს ეიფელის კოშკს და იქვეა ეს ლამაზი უნიკალური შენობაც. აცხადებს ადამია. მშვიდობა მართლაც რომ 67 ენაზე წერია. ძალიან დიდი მაშინ ადგილობრივი ხელისუფლების, ქუთაისის ხელისუფლების ხრომ მართლაც რომ გაამართლა მონუმენტმა და მართლაც რომ სახე გახდა ჩვენი არანაკლებ ღამით, როდესაც 4 დანათება აქვს შუქის და რომ ჩვენს ქვეყანაში ასეთი ლამაზი და მნიშვნელოვანი მონუმენტი დგას. უხახსენებთ რომ Facebook-ზე დავდე თხოვნა საინფორმაციო მხარდაჭერისა, რასაც გამოიხმაურა თქვენი მეგა ტევის ტელევიზია და სწორედ თქვენი ტელევიზიის შესაძლებლობით ვიდა ვაუწყო ჩემს ქართულ ხალხს, სრულიად საქართველოს, რომ დღეს 2020 წლის 30 აპრილს 20 წელი სრულდება მას შემდეგ, რაც პარიზში ეიფელის კოშკის წინ მშვიდობის კედლის მონუმენტი გაიხსნა. აღნიშნულ მონუმენტზე 59 ენის გვერდით სამწუხაროდ მშვიდობა ქართულ ენაზე არ წერია კავკასიური ენებიდან მხოლოდ სომხურად. მივესალმეთ მათ ჩვენს ენებთან ერთად. მინდა მოგახსენოთ, რომ ამ მონუმენტს 2004-2006 წლებში 5 ჯერ ვესტუმრე, მაგრამ სამწუხაროდ შედეგი ვერ გამოიღო. ამ დღეს მინდა მიმართო საქართველოს პრეზიდენტს ხალბატონ სალომე ზურაბიშვილს, რომ მოხსნეს მხარდაჭერა, რათა აღნიშნულ მონუმენტზე მშვიდობა ქართულ ენაზე წარმოჩნდეს, ენაზე, რომელიც მსოფლიოს უძველეს 4 დამწერლობათა რიცხვში შედის. ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მილიონობით ხალხი ჩადის პარიზში, სტუმრობს ეიფელის კოშკს, ეიფელის კოშკის წინ მდებარეა ეს უნიკალური ლამაზი შენობა, რომლის აღებასაც პროგნოზირებდნენ სპეციალისტები, მაგრამ დიდი ბრძოლის შემდეგ მოხდა ამ მონუმენტის შენარჩუნება. ჯორჯია მანგანეზი ქვეყანაში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია, რომელსაც COVID ეპიდემიის პირობებში საქმიანობა არ შეუწყვეტია. ქართული მარგანეცის ექსპორტი რუსეთში, ჩინეთსა და სხვა ქვეყნებში ხორციელდება. როგორც ამბობენ, ქართულ ეკონომიკაში ეს მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ზესტაფონის ფეროშენადნობ ქარხანაში საწარმოო პროცესს იმერეთის სახელმწიფო რწმუნებული გაეცნო. უფრო ვრცლად ნახეთ სიუჟეტი. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა ერთ-ერთია იმ საწარმოთა შორის, რომელიც პანდემიის პირობებში არ გაჩერებულა. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ეკონომიკისათვის, რომ ასეთ კრიზისულ სიტუაციაში ასეთმა საწარმოებმა ყველა ორგანიზაციამ და კომპანიამ გააგრძელოს მუშაობა. განაცხადა იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულმა, რომელიც საწარმოო პროცესს ადგილზე გაეცნო. მისასალმებელია, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეების სამუშაო ადგილებს ვინარჩუნებთ და ვაგრძელებთ ისეთ სამუშაო რეჟიმში მუშაობას, რომ სადაც უნდა იყოს დაცული ჩვენი თანამოქალაქეების უსაფრთხოება და უნდა იყოს მორგებული მიმდინარე ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციებს. თითოეული მათგანის როლი და წვლილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის წინსვლაში, მომავალში, მით უმეტეს და განსაკუთრებულად დღევანდელ დღეს და მინდა უთხრა, რომ ხვალინდელი დღე არის თითოეულ მათგანზე დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავლის. ჯორჯიან მარგანეზის სპეციალური მმართველის ნიკოლოს ჩიქოვანის თქმით, ფეროშენადნობთა ქარხნის ყველა საწარმოო და საყოფაცხოვრებო ობიექტზე სადეზინფექციო სამუშაოები სისტემატურად ტარდება და ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციები სრულადაა გათვალისწინებული. პანდემიის გამოცხადების პირველივე დღიდანვე კომპანიამ გაატარა ყველა ზომები, რათა შეესრულებინა მთავრობის რეკომენდაციები ეპიდემიასთან ბრძოლაში. დავიწყეთ სადიზინფექციო სამუშაოები ყველა ადგილზე, შემოსასვლელიდან სამარშრუტო მანქანიდან დაწყებული სამუშაო ადგილებით დამთავრებული. ვალდებულია თანამშრომელი ეკეთოს პირბადე არა მარტო სამუშაო ადგილზე, არამედ სახლიდან გამოსვლის დროს და სახლში დაბრუნებამდე. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ კომპანია ამ რთულ პირობებში მუშაობს უწყვეტ რეჟიმში და ქმნის ძალიან მნიშვნელოვან, მით უმეტეს ამ პერიოდისთვის ქვეყნისთვის დოვლას.
აქ სასადილოების მუშაობა დროებით შეიზღუდა და დასაქმებულთათვის საკვების მიწოდება მშრალი ულუფების სახით ხდება. მათ სამუშაო ადგილებამდე უსაფრთხო გადაყვანისთვის კომპანიამ დამატებით ავტოტრანსპორტი გამოყო, რათა თანამშრომლებმა სოციალური დისტანცია დაიცვან. საწარმოების მუშაობა ამ პანდემიის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია როგორც ჩვენთვის პირადად ჩვენი ოჯახებისთვის, მნიშვნელოვანია ასევე მთლიანად რაიონის და მნიშვნელოვანია მთლიანად მთელი საქართველოსის, იმის გამო რომ ეს აღნიშნული ქარხანა მუშაობს ძირითადად ექსპორტირებულ პროდუქციაზე და ერთ-ერთი ძირითადი კომპანია არის, რომელიც სავალუტო შემოდინებებში პირველ ადგილს იკავებს. ჯორჯიან მარგანეზი ქვეყანაში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. მას ამჟამად ჯამში 5000-ზე მეტი ადამიანი ჰყავს დასაქმებული, ასევე 2000-მდე კონტრაქტორი პირი. კომპანიას ქვეყნის მთლიან ექსპორტში მესამე ადგილი უჭირავს და ქვეყანაში სავალუტო მასის შემოდინებაში უმნიშვნელოვანესი წილი აქვს. აღსანიშნავია, რომ ქართული მარგანეცი საქართველოდან რუსეთში, ჩინეთსა და სხვა ქვეყნებში გააქვთ. მთავარი COVID-19 სპეციალურ გამოშვებას სტუმართან ერთად განვაგრძობთ დისტანციურად ყელყურცხვირის კლინიკა, გიდის კლინიკური მენეჯერი, ექიმი, ინფექციონისტი ფიქრია ბერაძე გვერდება. მადლობა ქალბატონო ფიქრია. მოგესალმებით. მოგესალმებით ქალბატონო თამარ. ქალბატონო ფიქრია, როგორ მუშაობს თქვენი კლინიკა პანდემიის პირობებში? ხშირია თუ არა ყურის ან ხელის ტკივილის ჩივილებით პაციენტის მომართვიანობა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონო თამარ, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მინდა თქვენს პროექტს უსურო წარმატება. ყელყურცხვირის კლინიკა გიდი ისევე როგორც ბევრი დაწესებულება უკვე განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობს მას შემდეგ, რაც საქართველოში დაფიქსირდა 26 თებერვალს COVID-19 პირველი შემთხვევა. მოგეხსენება ჩვენი დაწესებულება არის ყელყურცხვირის სტაციონარი 24 საათიანი და ამავე დროს ამბულატორია და პირველადი ჯანდაცვის ერთი ბრიგადა ყავს ოჯახის ექიმი და ექთანი. ეხლა გამომდინარე ამ ჩვენ სწავლობთ ნელ-ნელა, ეხლა ხშირად ამბობენ ამ ფრაზას, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ COVID-19-თან ერთად ცხოვრება და ჩვენ სწავლობთ ამ რეჟიმში გადავდივართ. ანუ მინდა გითხრათ, რომ გეგმიური ოპერაციები ჩვენთან არ კეთდება, ეს ძალოდების პერიოდი გამომდინარე ამ სიტუაციიდან 2 თვიდან გაიზარდა 4 თვამდე, ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაცია და ბუნებრივია ამ სიტუაციაში ჩვენ არ ვაკეთებთ ოპერაციებს და ფაქტიურად სტაციონარი არ მუშაობს, მაგრამ ამბულატორია მუშაობს, რა თქმა უნდა, მუშაობს ოჯახის ექიმი. მაგრამ აქაც ჩვენ გვაქვს ჩვენი რა თქმა უნდა სტანდარტი მინიმუმამდე არის დაყვანილი. ჩვენ მუშაობთ ესეთ რეჟიმში, ნებისმიერი ამბულატორიული მომსახურება, რომ მინიმუმამდე არის დაყვანილი პაციენტის ვიზიტი დაწესებულებაში, იმიტომ რომ დღეს ვიცით, რომ არის მოწოდება, რომ დარჩით სახლში. ამიტომ დისტანციურად, მაქსიმალურად დისტანციურ რეჟიმში ხდება პაციენტებთან კომუნიკაცია. და ნუ იმ შემთხვევებშიც რა თქმა უნდა გადაუდებელი ამბულატორიებიც არის სისხლდენა არის ვთქვათ უცხო სხეული გადაუდებელი ამბულატორიული შემთხვევებისთვის რა თქმა უნდა ჩვენ გავაკეთეთ გადავედით ასეთ რეჟიმზე რომ ყავს მორიგე ბრიგადა, მორიგე ყელყური ექიმი. ქალბატონო ფიქრია, მაპატიეთ რომ გაწყვეტინებთ, როგორ ხდება ექიმთან დაკავშირება ამ შეზღუდული გადაადგილების პირობებში? ყველას ერთნაირად არა აქ ჩივილები და ვთქვათ დაუშვათ პაციენტს ატკივდა ყური და ეს მოუთმენელი ტკივილია 9 საათის შემდეგ. ასეთ შემთხვევაში როგორ იქცევა პაციენტი? ისე იგი, ბევრ შემთხვევაში აქ მაგალითად, როდესაც არის გადაუდებელი ამბულატორია, არის სისხლდენა, არის უცხო სხეული, ან ძლიერი ტკივილიც. შესაძლებელია ამ შემთხვევაში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადას მოჰყავს სტაციონარში, მას ვუწევთ ჩვენ სამედიცინო დახმარებას ბუნებრივია, მაგრამ მას შემდეგ რაც შეიზღუდა მოძრაობა, გადაადგილება ტრანსპორტის, ჩვეულებრივად პაციენტები, რომლებიც ჩაწერილი არიან ჩვენთან ვიზიტზე, ბუნებრივია, ჩვენ ხوار შევხედავთ სერვის ბუნებრივია ჩვენი სტაციონარიდან, იცით რომ ეს კლინიკა არის დასავლეთ საქართველოს იმერეთში ერთადერთი სპეციალიზებული კლინიკა. ბუნებრივია ჩვენ სერვისს ვაწოდებთ, მაგრამ ვაწოდებთ სწორედ აი შესაბამისი ეპიდრეჟიმის პირობებში.
პაციენტები, რომლებიც ეწერებიან წინასწარ ქოლთელში ჩვეულებრივად ჩვენ ვიზიტზე და ესეთი სტანდარტი არის ხო რომ ამ პაციენტების პირადი მონაცემები სატრანსპორტო საშუალება მისი ნომერი ვუგზავნით ჩვენ შევყავს სპეციალური ფორმები გვაქვს სადაც შევყავს ვიზიტის თარიღი, ვიზიტის დრო და ტრაექტორია. ეგზავნებად ესეთი მესენჯერში ვუგზავნით ჩვენ პაციენტებს აი ამ ფორმებს ფაქტიურად საშვებს და აღარ იქნებათ პრობლემა გადაადგილების თქვენამდე მოსვლაში. დიახ. ეხლა მოგეხსენებათ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივია პირველადი ჯანდაცვაში ძალიან მნიშვნელოვანი არის აცრების კომპონენტი, ხო? ეგ მინდოდა მეკითხა, ეხლა ბავშვებში როგორ ჩატარდება ეს საგაზაფხულო აცრები? აცრები, რა თქმა უნდა, ბუნებრივი აცრები ვერ გადაიდება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი აცრები არის სწორედ პროფილაქტიკა, ძალიან საშიში ინფექციური დაავადებების და დღეს რო ჩვენ წუხართ, რომ არა გვაქვს COVID-ის ვაქცინა და საუბარია იმაზე, რომ როცა იქნება ბუნებრივია ჩვენ თავს დავიცავთ მოსახლეობა ამ დაავადებისგან. ამიტომ ის რო აცრების კალენდარი რა თქმა უნდა არ უნდა ჩავარდეს და პირდაპირ მითითება და ბუნებრივია ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ აცრები, გეგმიური აცრები, წითელი რაც არის, აუცილებლად უნდა ჩატარდეს შეუფერხებლად და ჩვენ ამ რეჟიმში ვმუშაობთ, რომ ოჯახის ექიმი აგზავნის შეტყობინებებს ჩვენს ბენეფიციარებთან, აი ესეთ საშუალებას ვუგზავნით და ისინი იგეგმება და მოდიან ჩვენთან ვიზიტზე. ქალბატონო ფიქრია, გადაუდებელი ოპერაციის შემთხვევა თუ გქონდათ ამ დღეებში? არ ქონდა გადაუდებელი ოპერაციის შემთხვევა. და ერთი კითხვა მაქვს კიდე. შეეხო თუ არა შექმნილი ეკონომიკური რთული ვითარების პერიოდი, მედპერსონალი თუ ყავთ სრულად შენარჩუნებული? არა გვყავს სამწუხაროდ სრულად შენარჩუნებული, იმიტომ რომ საოპერაციო ბლოკი გეტყვით პირდაპირ საერთოდ დაკეტილია და არიან უხელფასო შეებულებაში და ძალიან ბევრ თანამშრომელს, საკმაო რაოდენობის თანამშრომელს მოუწია გასვლა უხელფასო შეებულებაში. ჩვენ შევინარჩუნეთ აი ბრიგადები, რომლებიც არიან მორიგე ბრიგადები 24 საათიაზე და ყელყურის ექიმი, ექთანი და სანიტარი, მაგრამ ლაბორატორიაში ბევრი ვერ მუშაობს. ჩვენთან ამ რეჟიმში მინდა გითხრათ, ყავს მორიგე ლაბორანტები, როგორც კლინიკური, ბიოქიმიური, ბაქტერიოლოგიური ლაბორატორიაც მუშაობს. და ჩვენ ყავს მორიგე ლაბორანტები და ბევრ ადამიანს რა თქმა უნდა მოუწია უხელფასო შეებულებაში გასვლა. და ბოლო შეკითხვა ქალბატონო ფიქრია. რა რჩევას მიცემდით იმ პაციენტებს, რომლებიც ითმენენ ყელის ან ყურის ტკივილს და შექმნილი ვითარების გამო ვერ ან არ მოდიან კვალიფიციური სამედიცინო დახმარების მისაღებად? პირველ რიგში ერთი რჩევა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სიმპტომები, რა თქვა, ყელყურის, ყელის ტკივილი, სურდო, ყურის ტკივილი ძალიან გავს რესპირაციული ვირუსული ინფექციის დროს რაც არის სიმპტომები, ბუნებრივია ეს ძალიან საყურადღებოა და არაფრით არ შეიძლება რომ პაციენტმა ეს დაიწვინონ არავითარ შემთხვევაში პირიქით. როგორც კი რაიმე ტიპის რესპირაციული სიმპტომი გაჩნდება ან ტემპერატურა იქნება და ეს მუდმივად ისმის ჩვენს ტელემაყურებლებს, აუცილებლად უნდა დავკავშირდნენ ისინი თავიანთ ოჯახის ექიმს, პირველ რიგში თავიანთ ოჯახის ექიმს და ისაც აქვს ინფორმაცია, რა თქმა უნდა და აქვს ინფორმაცია, რომ არის ესეთი კლინიკა, რომელიც ამბულატორიულ მიღებასაც აწარმოებს, თავისუფლად შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ, ჩაეწერონ ჩვენთან ვიზიტზე და აუცილებლად ისა ჩვეულებრივად გაეწევათ ეს სამედიცინო სერვისი. ერთი რამ მინდა კიდე გითხრათ ქალბატონთან, თუ არის ამისი საშუალება, ისე იგი ძალიან მნიშვნელოვანი არის დღეს აი ამ პაციენტებთან დაკავშირებით გამახსენდა, ანუ როდესაც მოდის ჩვენთან ყველა სამედიცინო დაწესებულებაშიც და ბუნებრივია ჩვენთანაც ტრიაჟი, ანუ თერმოსკრინინგი კეთდება, ჩვენ ცალკე გვაქვს შემოსასვლელი, მას შემდეგ რაც დაფიქსირდა კორონავირუსის შემთხვევები, პაციენტებისთვის ტემპერატურით და რესპირატორული სიმპტომებით, ცალკე შემოსასვლელი და ცალკე იზოლატორი, სადაც ასეთი თერმოსკრინინგის შემდეგ და აი ესეთი ჩივილების პაციენტები ცალკე თავსდებიან ცალკე ოთახში და მასთან შემდეგ სპეციალური აღჭურვილობით ეკიპირებით ბუნებრივია შედის ოჯახის ექიმი, შედის თერაპევტი
და ნუ ყელყურის ექიმი ანუ რა სერვისიც მას სჭირდება და ჩვენთან იყო შემთხვევები, როდესაც თავიდან COVID-ზე საეჭვო შემთხვევები ეპიდანამნეზიდან გამომდინარე, როდესაც კრებდა ოჯახის ექიმი ან თერაპევტი და ამ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა შეტყობინებას ვაკეთებთ 112-ში და საეჭვო შემთხვევები გადადიოდა, მაგრამ მოგესალმებათ რეკომენდაციები მუდმივად პერმანენტულად იცვლება, ეს დინამიური პროცესია. ეხლა უკვე 22 აპრილიდან ყველა ტემპერატურა და ყველა პნევმონია, იზოლირებულად ტემპერატურა, იზოლირებულად პნევმონია ექვემდებარება სავალდებულო ტესტირებას, მოგეხსენებათ ცხელების ცენტრი გახსნილია ქუთაისში და ამ ეტაპისთვის ჩვენ ვაკეთებთ იმას, რომ ასეთ პაციენტებს რა თქმა უნდა ვამისამართებთ ცხელების ცენტრში, ისინი გაივლიან ტესტირებას, PCR ტესტირებას და შემდეგ რა თქმა უნდა თუ დადასტურდება ვირუსის გადადიან სტაციონარში თუ არა ბრუნდებიან ბუნებრივად ჩვენ კლინიკაში აგრძელებენ მკურნალობას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მაყურებელ შევახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში დისტანციური ჩართვით ყელყურცხვირის კლინიკა გიდის კლინიკური მენეჯერი ფიქრია ბერაძე გპასუხობდა. მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას და ისევ სტუმართან ერთად ბრუნდებით ამჯერად ჩვენ შეკითხვებს წყალტუბოს საკარანტინო ზონის სასტუმრო პრომეთეს ხელმძღვანელი ხათუნა მაღლაკელიძე პასუხობს. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა. კორონავირუსი COVID-19 გლობალური პანდემია და ახალი გამოწვევა. მოქალაქეები და მთავრობები ფორს-მაჟორში. ბრძოლა უხილავმტერთან. ყოველდღიური რეალობა ჩვენს ირგვლივ და ჩვენს ობიექტივში. ექიმები ჯარისკაცებად, სოფლიო კი წამლისა და ვაქცინის მოლოდინში. კორონას და პოსტკორონული პერიოდი, რა იქნება პანდემიის შემდეგ. საქართველოს და მსოფლიოს სპეციალურ გადაცემაში. ყოველდღე, შაბათ-კვირის გარდა, 19 საათზე, ტელეკომპანია მეგატივის ეთერში. მთავარი COVID-19, თამუნა გვილავასთან ერთად. მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას და ისევ სტუმართან ბრუნდებით. ამჯერად ჩვენ შეკითხვებს წყალტუბოს საკარანტინო ზონის სასტუმრო პრომეთეს ხელმძღვანელი ხათუნა მაღლაკელიძე უპასუხებს. არის თუ არა შესაძლებელი გესმით ქალბატონო ხათუნა ჩვენი ხმა? ახლა. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა და მადლობა რომ გვერთვებით. მეც მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო ხათუნა, რამდენი ხანია რაც თქვენი სასტუმრო საკარანტინე ზონად გამოცხადდა და ეს თქვენი ინიციატივა იყო თუ გარკვეული ეტაპების გავლა დაგჭირდათ ამ პროექტში ჩასართველად? ესე იგი ამ პროექტში ჩართვაში, აი მონაწილეობის სურვილი ჯერ კიდევ მარტის შუა რიცხვებში გამოვხატეთ, მაგრამ აქ მართლაც რაღაც გარკვეული ეტაპების გავლა არის აუცილებელი. ანუ პირველი ეტაპი ის, როდესაც ამ პროექტში იღებ მონაწილეობას, ამოწმებს ინფრასტრუქტურას, შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურები, რამდენად შეესაბამება ესა თუ ის ობიექტი საკარანტინო ზონის მომსახურების გაწევის ადგილს. ჩვენ შემთხვევაშიც ესე მოხდა, პირველ რიგში ამოწმეს ეს, თანხმობის მიღების შემთხვევაში უკვე შესაბამისი ისევ სახელმწიფო სტრუქტურები ახორციელებენ რეკომენდაციების გაწევას, როგორ უნდა მოეწყო საკარანტინო ზონა, როგორ უნდა განახორციელოთ მომსახურება, როგორ დავიცვათ პირობები თითოეული სტუმრის, მათი რამდენად რთულია ეს მისია? თქვენ და თქვენს სასტუმრო სტაფს ჩაგიტარდათ ტრენინგები, სწავლებები, როგორ უნდა გქონდეთ ურთიერთობა იმ ადამიანებთან, რომლებიც საეჭვო არიან COVID-19-ზე? დიახ, რა თქმა უნდა, ჩატარდა ეს ტრენინგები, ტრენინგის გარეშე მე მგონი ამ პროექტში მონაწილეობაც არ შეიძლება. და თითოეულმა მათგანმა მიიღო რეკომენდაცია, იმიტომ აქ უფლებები და პირობები უნდა იყოს დაცული არა მხოლოდ სტუმრის, რომელიც 14 დღის განმავლობაში იცხოვრებს საკარანტინო ზონაში, არამედ იმ მომსახურე პერსონალი, რომელიც ამ ტერიტორიაზე ამ პერიოდში გადაადგილდება. და რა თქმა უნდა, ეს რეკომენდაციები მიღებული იქნა, გაცნობილი იყო თითოეული მომსახურე პერსონალი და ჩვენც ვართ ესე მოწოდების სიმაღლეზე ესე ვთქვათ, ვცდილობთ რომ ყველა სტანდარტი გავითვალისწინოთ. რამდენი ადამიანის თანაცხოვრება იზოლირებულად თქვენ სასტუმროში შესაძლებელი? ანუ საკარანტინე ზონაში რამდენი ადამიანის მიღება შეგიძლიათ და რამდენი ექიმი ემსახურებათ ამ ადამიანებს?
ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ 50 ადამიანის მიღება, ჩვენი სანომრე ფონდი მხოლოდ ამის საშუალებას გვაძლევს, ხოლო რაც შეეხება მედპერსონალს, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის მოვლინებული ექიმი, რომელიც მთელი ამ კარანტინის მანძილზე 14 დღის განმავლობაში ისიც ცხოვრობს ამ კარანტინო ზონაში და უშუალო კომუნიკაციაში არის თითოეულ სტუმართან. ვცდილობს რომ ჯანმრთელობის კუთხით თუ რამ პრობლემა აღმოაჩნდება, რომელიმეს დაეხმაროს. მაშინ აქვე დავაზუსტოთ ყველა საინტერესებს და მე პირადად მაინტერესებს, როგორ ხდება ექიმის ურთიერთობა ამ ადამიანებთან, რომლებიც თქვენთან იმყოფებიან კარანტინში. ექიმი შედის და უზომავს ტემპერატურას ამ ადამიანებს. დღეში რამდენიმეჯერ ხდება, ერთხელ ხდება. როგორ არის ეს, რამდენი ვიზიტი ხორციელდება? ციკლს ესე დავიწყებდი, ჯერ ერთი მიღების მომენტიდან. ექიმი ატარებს გამოკითხვას, თითოეულ კონსულტაციას უტარებს სატელეფონო კავშირით, რა თქმა უნდა, დისტანციურად და იწერს თითოეული ადამიანის შესახებ, რამე დაავადება ხომ არა აქვს, რომ შემდეგ განხორციელდეს მისთვის განსხვავებული მენიუს შედგენა და რაციონის შეცვლაც. ვინაიდან თუ კი დაუფიქსირდა, რომელიღაც დაავადება აქვს. ექიმი დღეში 3 ჯერ ისევ დისტანციურად ტელეფონის საშუალებით ვიწერს ტემპერატურის მაჩვენებელს დილით, შუადღით და საღამოს. და თუ კი რამე პრობლემა დაფიქსირდება, მაგრამ ესეთი არ ყოფილა, რამოდენიმე შემთხვევა იყო აი ტემპერატურის მატება და ეს პაციენტები რამოდენიმე დღით ჰქონდა ტემპერატურა და გადაყვანილი იქნენ კვლევაზე, ჩაუტარდათ კვლევა, პასუხი უარყოფითი იყო და ისევ დაბრუნდნენ საკარანტინო ზონაში. ესეთი შემთხვევა იყო. აი, რამდენადაა დაცული საკარანტინო ზონაში ამ ადამიანების თვითიზოლაცია? ვინ იცავს, რომ არ გამოვიდნენ თუნდაც ოთახიდან დერეფანში, იმიტომ რომ ერთხელ გაჟღერდა, რომ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც თქვენთან გადიოდა საკარანტინო ზონაში თვითიზოლაციას, შეეცადა ამ წესების დარღვევას. არა. ეს ნამდვილად არასწორი ინფორმაცია იყო. და ისა მე გავაჟღერი ამის შესახებ ინფორმაცია და შეიცვალა კიდეც ის არხებმა აიღეს რაღაც ინფორმაციები და შეცვლა მოხდა და დადასტურდა რომ ნამდვილად ჩვენთან არ მომხდარა ესეთი პრეცედენტი. რაც შეეხება თვითონ მათი მიერ წესების დაცვას, როდესაც ისინი საკარანტინო ზონაში საცხოვრებლად შემოდიან, უკვე თავიდანვე ეცნობიან რა წესებს უნდა დაემორჩილონ და რა რეკომენდაციები უნდა გაითვალისწინონ. იციან რომ წესების დარღვევის შემთხვევაში მათ ჯარიმა დაეკისრება და იციან რაოდენობითაც და ამავდროულად იციან რომ ეს ტერიტორია, შიდა ტერიტორია კონტროლდება კამერებით 24 საათიან რეჟიმში და რაც შეეხება გარეფართს თავისთავად ვერ მოხვდებიან, ის კი დაცვის პოლიციით არის გაკონტროლებული და ასევე გარე კამერებით. მე უბრალოდ დიდი მადლობა მინდა მოუხადო იმ სტუმრებს, რომლებიც 2 აპრილიდან ჩვენთან ცხოვრობდნენ მთელი 14 დღის განმავლობაში და იმათაც, ვინც ახლა ცხოვრობენ, რომ იმდენად მაღალ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობას იჩენენ და ემორჩილებიან ამ წესებს, ცდილობენ არ დაარღვიონ არც წესები და გაითვალისწინონ ყველა რეკომენდაციები და ყველა ძალიან დიდი მადლობა მათ. თქვენი სტუმრები, რომლებიც იზოლაციაში არიან, თუ არიან კმაყოფილი მომსახურეობის პირობებით? რა თქმა უნდა, კმაყოფილები არიან, მთელი გუნდი მობილიზებულია იმისთვის, რომ მათ სათანადო პირობები შეექმნათ, ხორციელდება ყოველდღიური მონიტორინგი, გაგრძელებთ გამოკითხვებს, თუ კი რაღაც პირობები არ არის სათანადო, ან მათი უფლებები რაღაცით დაიყვა. თითოეულ მათგანს ოთახში უდევს ინფორმაცია სახელმწიფოში არსებული ყველა სერვისების შესახებ. ეს არის 112, არის ქალთან მიმართა ოჯახში ძალადობის საკონსულტაციო ცხელი ხაზის ტელეფონი, სახალხო დამცველის აპარატის ცხელი ხაზის ტელეფონი. ანუ თუ კი რაღაც უფლებები დაირღვა, ან პირობები არ აქვს სათანადო, მათ თავისუფლად შეუძლიათ ნებისმიერი სატელეფონო ზარი განახორციელონ და დააფიქსირონ თავიანთი აზრი. მადლობა. შინდელი დღიდან დაიწყო ეს სახალხო დამცველის აპარატმა გამოკითხვა, ჩაატარეს მონიტორინგი და შედეგის პასუხს ველოდებით. და ბოლო შეკითხვა ქალბატონო ხათუნა, ხომ არ ახართ საქმის კურსში, რა უჯდება ერთი ადამიანის 14 დღის მანძილზე შენახვა სახელმწიფოს საკარანტინო ზონაში? საკმაოდ ძვირი უჯდება ამ პროექტის განხორციელება, საკმაოდ ძვირი არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს დროული იყო, ვინაიდან ამ საიზოლაციო ზონების შექმნით ჩვენ შევცირდა, აი გავრცელების მასშტაბები საკმაოდ შემცირდა COVID ვირუსის და ამას სტატისტიკაც აჩვენებს და ეს არის ძალიან კარგი პროექტი.
კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ხათუნა, მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს პირდაპირ ეთერში. მაყურებელს შევახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს წყალტუბოს საკარანტინო ზონის სასტუმრო პრომეთეს დირექტორი ქალბატონი ხათუნა მაღლაკელიძე პასუხობდა. გამოშვებას თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალით ვაგრძელებთ. ახალი კორონავირუსის გამო ქვეყანაში დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქებასთან ერთად აუცილებელია ყოველდღიურ რეჟიმში PCR ტესტების რაოდენობის გაზრდა. ტესტირების ახალ ალგორითმზე დღეს ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალისტებთან ერთად იმსჯელეს. ეკატერინა ტიკარაძის თქმით, დღეში 1000-ზე მეტი PCR ტესტი ჩატარდება. ჩვენ არ მივირჩნევთ ხარვეზად იმ ფაქტს, რომ ჩვენი ტესტირება არის მიზნობრივი და მნიშვნელოვან როლს ჩვენ ვანიჭებთ იმას, რომ ჩვენი ეპიდემიოლოგების მხრიდან უცხოეთი რამდენ წუთიანია? ჯაჭვის ამოცნობა, როდესაც ხდება პაციენტის მხრიდან მის კონტაქტებზე ინფექციის გადაცემა, თუმცა დღევანდელი მსჯელობის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დღიურ რეჟიმში უკვე საქართველოში ჩატარდება 1000-ზე მეტი PCR ტესტი, ამის საშუალება ქვეყანაში არის. ამირან გამყრელიძის თქმით, ამ დრომდე მიღებულმა ერთობლივმა ზომებმა მიგვიყვანეს იქამდე, რომ ჩვენთან ინფექცია დუნედ იზრდება, თუმცა მკაცრი ნორმების დაცვა კვლავ აუცილებელია. მისი ინფორმაციით, ყველაზე უფრო საპასუხისმგებლო პერიოდი იქნება მაისის შუა რიცხვები, ანუ შიდა გადაცემის დაფიქსირებიდან 6-7 კვირა. ოფიციალური მონაცემებით შიდა გადაცემად 22-23 მარტია მიჩნეული. ასეთი ზრდა დინამიკისა თუ ჩვენ ამ ორი კვირის განმავლობაში შევინარჩუნეთ, ანუ მე-6, მე-7 და შემდგომ მე-8 კვირას, ანუ თუ იქნა 20, 30, 40-იც თქვათ ყოველდღიური ზრდა, ეს ჩვენი ჯანდაცვის სისტემისთვის სრულიად მართვადია. და მოგესალმებათ, რომ გამოსავლები ჩვენი კლინიკური მართვისა საკმაოდ კარგია. არის იმედი, რომ საქართველო მიიღებს ერთ-ერთი პირველი რემდესევირს, განაცხადა დღეს თენგის ცერცვაძემ. შეგახსენებთ, NCDC-ის ხელმძღვანელის შეფასებით არსებობს მკაფიო მტკიცებულება, რომ რემდესევირი მუშაობს. საქმიანობის აღდგენის სურვილით 17 საათის მონაცემებით ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე რეგისტრაცია უკვე 800-მდე კომპანიამ გაიარა. ინფორმაცია სამინისტრო მოგვაწოდა, ჯერჯერობით უცნობია თუ რამდენი კომპანია ვერ შეძლებს საქმიანობის აღდგენას. პროგნოზის გაკეთება უჭირთ დამსაქმებელთა ასოციაციაშიც. ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, კვლევა მიმდინარეობს და დასაქმების ბაზარზე მოსალოდნელია პროფილური ცვლილებები. ეხლა ვლინდება, აი სტატისტიკა, ეხლა ყალიბდება, ვინაიდან ჩვენ ეხლა მუშაობთ კომპანიებთან აღდგენის პროცესში, რომლებიც აღდგება და რომლებიც ვერ აღდგება, აი ის იქნება გამოთავისუფლებული ძირითადად კომპანიები. პანდემიამდე და ეხლაც განსაკუთრებით ჩვენ მოგვიწევს გარკვეული პროფესიების გადახედვა, მათი გარკვეული შემადგენელის, ანუ მისი განხორციელების მექანიზმების გადახედვა, ანუ პროფესიები, რომლებიც ჩვენ ისედაც პანდემიამდე ვიცით, რომ ბევრი პროფესია მსოფლიოში ეს ერთ-ერთი სერიოზული მიმართულებაა ჩვენი საქმიანობის, იცვლება, ზოგი პროფესია უხდება და იქნება ახალი პროფესია. წლის მარტში წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით მთლიანი შიდა პროდუქტი 2.7%-ით შემცირდა, დაახლოებით 22%-ით შემცირდა ექსპორტის მაჩვენებელი, ხოლო იმპორტი 13.4%-ით. თითქმის განახევრებულია წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით საწარმოების რეგისტრაციის ოდენობაც. 2020 წლის მარტში შემცირების ტენდენცია გამოვლინდა თითქმის ყველა სექტორში, მშენებლობის, ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორის გარდა, განსაკუთრებით აღსანიშნავია DGG-ს გადახვდა საწარმოთა ბრუნვის მოცულობის შემცირება სასტუმროებისა და რესტორნების, ტრანსპორტის, ხელოვნების, გართობისა და დასვენების, ვაჭრობის და დამამუშავებელი მრეწველობის დარგებში. Საქსტატის მონაცემებით ყველაზე მნიშვნელოვან დაზარალებულ სექტორთა შორის არის ტურიზმი. ტურისტების მიღების პირობებზე ეკონომიკის სამინისტრომ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან მუშაობს. ნათია თურნავას თქმით, იგეგმება მკაცრი რეგულაციების შემუშავება, რომლის პირობებშიც საქართველოს ტურისტების მიღებას შეძლებს. ახალი კორონავირუსის გავრცელების გამო ქვეყანაში შექმნილმა ვითარებამ არსებითი გავლენა მოახდინა ტურიზმის სექტორზე. მნიშვნელოვანი შემცირება გამოვლინდა სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში, რაც დასაგვირველია დაკავშირებული იყო საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების შემცირებასთან. აქვე აღსანიშნავია, რომ დაახლოებით 59% არის შემცირებული საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების მაჩვენებელი.
დროში გაწალილი და საარჩევნო სისტემაზე მორგებული ასე აფასებს პარტია ლელოს ლიდერი მთავრობის მიერ წარდგენილ ანტიკრიზისულ გეგმას. მამუკა ხაზარაძემ 3 მილიარდიანი საგარანტიო ფონდის ხედვა წარადგინა, რაც მისი თქმით ეკონომიკის გამოცოცხლების სტიმული იქნება. 3 მილიარდიანი ფონდი იქნება ინტერესის გარეშე, ანუ ნულოვანი ინტერესით და ყველა იმ ბიზნესებს, რომელიც მთლიანობაში არის დღეს ჩამოკიდებული და გაჩერებული, მათ უნდა მივუწევთ ჩვენ საბრუნი კაპიტალი. რატო? ერთი პირობით, რომ ისინი შეინარჩუნებენ 80% თავიანთი თანამშრომლების. ზურაბ ჭიაპერაშვილი მთავრობის იმ დადგენილების შეჩერებას ითხოვს, რომლის მიხედვითაც თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში ამბულატორიებსა და პოლიკლინიკებს, რომელთა რეგისტრირებული კონტინგენტი 13,000-ზე ნაკლებია დაფინანსება უწყდებათ. მისივე თქმით, დანამატები უნდა მისცენ იმ სამედიცინო პერსონალს, რომელიც კორონავირუსთან ბრძოლაშია ჩართული. ოპოზიციას ჯანდაცვის მინისტრმაც უპასუხა. ეს ბევრ ამბულატორიას და პოლიკლინიკას დააყენებს ფინანსური პრობლემის წინაშე იმ პირობებში, როდესაც ჩვენ თითეული ექიმის და ექთანის შრომა აუცილებლად გვჭირდება. და რისკი არის, რომ უმუშევრად დარჩეს ამ ამბულატორიებსა და პოლიკლინიკებში დასაქმებული ექიმებისა და ექთნების ნაწილი. ჩვენ დამატებით ვიმსჯელებთ ისეთ ობიექტებზე, რომლებიც მდებარეობენ დაბებში და მათთან რა თქმა უნდა მოსახლეობის დაფარვიდან და ასევე იმ ბენეფიციარებიდან გამომდინარე მათი რაოდენობა ვერ აღწევთ 13,000, თუმცა იმ გამომდინარე იქედან თუ სადა არიან ისინი გეოგრაფიულად ლოკალიზებულები, ისეთი დაწესებულებები დარჩებიან, როგორც სტრატეგიული ობიექტები, სხვა დაწესებულებები, რომლებიც მეტწილად წარმოადგენდნენ არასამედიცინო დაწესებულებებს, არამედ ისეთებს, როგორიც არის ესთეტიკური ცენტრები და ისინი დამატებით მონაწილეობდნენ კიდევ სახელმწიფო დაფინანსებაში, მათთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული არის და ეს რა თქმა უნდა განხორციელდება. საქართველოში არის ექიმების დეფიციტი, შესაბამისად ექიმები და ექთნები, რომლებიც ამ პროცესში მონაწილეობდნენ, მათ მიმართ იქნება განხილვები, რა თქმა უნდა, დეტალური და პერსონალური და შესაბამისად უმუშევრობის კომპონენტის რისკი არის მნიშვნელოვნად დაბალი. კორონავირუსის ფონზე საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო მოდისმა რუსეთის და დიდი ოცეულის სხვა ქვეყნების ეკონომიკის განვითარების პროგნოზირების კორექტირება შემცირებისკენ მოახდინა. აქტუალური პროგნოზის თანახმად მიმდინარე წელს რუსეთის მეშეპე 5.5%-ით შემცირდება. ეტაპობრივი აღდგენის შემთხვევაშიც კი 2021 წლისთვის უმეტესი განვითარებული ქვეყნების მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა პანდემიამდელ დონემდე დაბალი იქნება. მითითებულია მოხსენებაში. ავტონომიური მართვის სისტემის მქონე ავტომობილებმა COVID-19-ის პირობებში პროფილი შეიცვალეს. ისინი ახლა თვითიზოლაციაში მყოფ მოსახლეობის სურსათით და მედიკამენტებით მომარაგებისთვის გამოიყენება. კერძო კომპანიები ამ მომსახურებას მოქალაქეებს უფასოდ სთავაზობენ. საინფორმაციო გამოშვებაში უცხოეთში მიმდინარე მთავარი ამბების დროა. გერმანიაში ჰეზბოლა ტერორისტულ ორგანიზაციად გამოცხადდა და ქვეყნის მასშტაბით მისი საქმიანობა აიკრძალა. გერმანული მედიის ინფორმაციით სამართალდამცველებმა ორგანიზაციის წარმომადგენლების სახლებში და მეჩეთებში რეიდები განახორციელეს. მედიის ინფორმაციით ოფიციალური გათვლებით გერმანიის ტერიტორიაზე ორგანიზაციის 1050-მდე წევრი იმყოფება. გასულ წელს ჰეზბოლა ტერორისტულ ორგანიზაციად დიდმა ბრიტანეთმაც აღიარა. ჩინეთს ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარების არანაირი ინტერესი არ აქვს. ამის შესახებ ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეს-სპიკერმა ჩჟაო ლიცჟიანმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განცხადების კომენტირებისას აღნიშნა. მისი თქმით, პეკინი იმედოვნებს, რომ ვაშინგტონი არ ეცდება ჩინეთის ამ საქმეში ჩათრებას. ცნობისათვის, ცოტა ხნის წინ დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ ჩინეთი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ის არჩევნებში დამარცხდეს. პრეზიდენტ ტრამპის მტკიცებით, ჩინეთს მისი დემოკრატი ოპონენტის ჯო ბაიდენის გამარჯვება სურს იმის გამო, რომ შეამსუბუქოს ის ზეწოლა, რასაც პეკინი სავაჭრო თუ სხვა საკითხებში შეერთებული შტატებისგან განიცდის.
საბერძნეთთან იონის ზღვაში კანადური ვერტმფრენი, რომელიც ნატოს წვრთნებში იღებდა მონაწილეობას, გაუჩინარდა. ინფორმაციას BBC ავრცელებს. გავრცელებული ცნობებით ვერტმფრენში 3-დან 6 პირამდე იმყოფებოდა. ამ დროისათვის საერთაშორისო წყლებში სამძებრო ღონისძიებები მიმდინარეობს. ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩრდილოეთ კორეის ლიდერისთვის თვალი არ მოუკრავს და ყურადღებით აკვირდება ცნობებს მისი ჯანმრთელობის შესახებ. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ განაცხადა. მისივე თქმით არსებობს საშიშროება, რომ ჩრდილოეთ კორეას შიმშილი ემუქრება. იქ შიმშილის რეალური რისკი იქნება საკვების დეფიციტი, აღნიშნა პომპეომ. ცნობისათვის ბოლო რამდენიმე კვირა კიმ ჩენ ინი საზოგადოების წინაშე არ გამოჩენილა. რამდენიმე გავლენიანმა გამოცემამ დაწერა, რომ ჩრდილოეთ კორეის ლიდერი გულის ოპერაციის შემდეგ კრიტიკულ მდგომარეობაში იმყოფება. ამასთან სამხრეთ კორეაში განაცხადეს, რომ შესაძლოა კიმ ჩენ ინი კორონავირუსისგან იცავდეს თავს. SpaceX-ისა და Tesla-ს დამფუძნებელი ილონ მასკი აცხადებს, რომ იზოლაცია და ადამიანების სახლებში გამოკეტვა არის ფაშიზმი და აუცილებელია ხალხს თავისუფლება დაუბრუნონ. ეს არის ადამიანის საკუთარ სახლებში ძალის გამოყენებით დაპატიმრება, რაც მათ კონსტიტუციურ უფლებებს ეწინააღმდეგება. ჩემი აზრით, ეს ადამიანის თავისუფლებას არღვევს. ეს არ არის დემოკრატია, ეს არის ფაშიზმი. დაუბრუნეთ ხალხს თავისუფლება, ასე ვირუსს ვერ დაამარცხებთ, განაცხადა ილონ მასკმა. შეგახსენებთ, რომ ბოლო მონაცემებით ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის მილიონზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. დაღუპულთა საერთო რაოდენობამ კი 60,000 გადააჯარბა. ლიდერობს ნიუ-იორკის გუბერნია. თურქეთის ხელისუფლების განცხადებით ქვეყანამ შეძლო კორონავირუსის პანდემიის გადალახვა. ამის შესახებ დღეს ქვეყნის ჟანდაცვის მინისტრმა ფაჰრეთინ ქოჯამ ისაუბრა. თურქეთში კორონავირუსის ციკლიანობის დონე ევროპაში ყველაზე დაბალია. პანდემიის პიკმა გადაიარა. თუკი შემზღუდავი ზომები დასული იქნება, მაისის ბოლომდე დაავადებულთა ახალი რისკის ზრდა არ არის მოსალოდნელი, განაცხადა მინისტრმა. ქვეყანაში კორონავირუსი პირველად 10 მარტს ადგილობრივ მცხოვრებს გამოუვლინდა, რომელიც ევროპიდან დაბრუნდა. ამ დროისათვის თურქეთში 117,589 ადამიანია დაინფიცირებული. გარდაიცვალა 3089, გამოჯანმრთელდა 42,000. რუსეთს აღელვებს ზოგიერთი დასავლური ქვეყნის მცდელობა კორონავირუსის პანდემიაში ჩინეთი დაადანაშაუნოს. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა სააგენტო ტასთან ინტერვიუში განაცხადა. მსურს გითხრათ, რომ გულს გტენს ის რიტორიკა და მცდელობა, რომელიც რომელიმე ერთი მხარისკენ თითის გაშვერას გულისხმობს. ამერიკის შეერთებული შტატები ადანაშაულებს ჩინეთს. ჩინეთის წინააღმდეგ ბრალდებები გაახმაურეს ევროპის ზოგიერთ ქვეყანაშიც, საფრანგეთსა და გერმანიაშიც, აღნიშნა ლავროვმა. მისივე თქმით, ამ ეტაპზე აბსოლუტური პრიორიტეტი პანდემიაზე გამარჯვება უნდა იყოს. მოგვიანებით რა საკვირველია მისი წარმოშობის მიზეზებიც უნდა გავარკვიოთ. მეცნიერების პროგნოზით კორონავირუსი კვლავ დაბრუნდება და სეზონური გრიპებისა და დაავადებების მსგავსად მუდმივად იარსებებს ჩვენს ირგვლივ. ამიტომ მისი წარმოშობის მიზეზების შესწავლა აუცილებლად აღჭირდება. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებული შტატები და ზოგიერთი ევროპული ქვეყანა ჩინეთს პანდემიის შესახებ ინფორმაციის დაგვიანებით გავრცელებაში ადანაშაულებს და მისგან კომპენსაციის სახით გარკვეული თანხის მოთხოვნის საკითხს განიხილავს. გამოშვების დასასრულს ამინდის პროგნოზი ხვალ 1 მაისია და ერთად ვნახოთ, როგორი ამინდი ამოსალოდნელი გაზაფხულის ბოლო თვის დასაწყისში.
დღეისათვის სულ ეს იყო, თქვენ უყურებდით საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 სპეციალურ გამოშვებას. მე ჟურნალისტი თამუნა გვილავა და საინფორმაციო პროგრამის გუნდი მადლობას გიხდით, რომ გვიყურებთ და საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით ხვალამდე. ნახვამდის.